მოგესალმებით მეგობრებო. დღეს არის ჩემი პირველი ბლოგი და დღეს მე მინდა შემოგთავაზოთ ამ ბიჭებთან ერთად, ესე იგი ეს არის OneHD და ეს Megaruxy. ესე იგი ჩვენ იმყოფებით ახალციხეში და ვაპირებთ ანუ დაგათვალიერებინოთ ახალციხე რაბათი. თანკლასმა უნდა ვიქეიფოთ, ასე რომ ბიჭებო რას ვიქოთ. კაი ბლოგი გამოვა, ხო? აგარი. კაი ბლოგი გამოვა. ახლა ხა აქ პარკში ვართ ხა. ნუ შეგერთობით რაბათი. აბა კარგად. რაბათში შეგხვდებით. I'll be back. მოკლედ მეგობრებო, დაგიბრუნდით რაბათიდან. იმყოფებით რაბათში და ხა ანუ კლასელები არიან აქ. იღებენ, რა შევით ვიჭებო? სალამი დიხარ. ვერ ვიჭები ახარიან. ნიო რა შევი? ეს პოზიორობს. ატამხები. ნუ რაბათში ვართ რა. აქ კიდე კარგად გამოვაჩენთ. არა გიო, გასწი. Megaruxy. ეხა ზევითავალთ კოშკზე. აი იქ. და იქიდან და განახებთ რაბათს. და ამიტომ ჩაგერთვით იქიდან. ვაჰი. I'll be back. ესე იგი ამოვედით რაბათში. ზევით. ანუ ჰეჭი საქარი. მე საქავარ და აი Megaruxy-ს დავლაგელოდივა. ხელი დავიქნია ბიჭო. აჰა. ზევი აი ჩვენი რაბათიც. დავთვალიერებთ. ხოლი ლამაზია ხო? ნუ აი აქ მოიქეიფო ჩვენ. აი ეგ. და ახლა ხედავს ქალაქს ანახებთ. ახალციხეს მეგობრებო. აი ჩვენი ახალციხეც. ხედავთ? ნუ სულ ეს არის კეიპიდან ჩაგიბრუნდებ ჩაგერთვებით. ასე რომ მეიქონდე. აბა კარგად. I'll be back. სიმე გორგო ჩაგერთეთ. ეს პროგრამი და იო, ეს Megaruxy-ა. ეს იგი გერბოქსი. ვაი, მე ხარ. ნათია გეიმერი. ნათია გეიმერი საქარი. ხატვარ გეიმერი. გეიმერი ხარ. ხო რა, მეც მეკითხე. ამე უთხარი ძმა, ვიქა HD ამე უთხარი. ჩალუბები ის გადაგო. ხო, ასე იგი ჩვენ ხეკობთ აქ. აი ახ. და სუპრინა ჩაგერთობთ. იო. შუა, რა? შუა შუპრინა და ჩაგერთობთ. აბა კაკა, subscribe my channel. I'll be back. სუპრინა სუპრა. სერგარი, ეს არის ჩვენი სუფრაგა. მე ვარ მარიამი. მე რა რაღაცა იყო კიდე რაღაცას განახე. მე. შენ განახე. ეგა. I'm back. გულო, გამარჯობა თქვენ გმრავ ესაგი. მოგჭი ტეიპს ხა არის. პირლის დაასწრეთი. Yo. Subscribe my channel. And ჩვენ ანუ რაბათში ვიყავით, აგერ ჩანს რაბათი. მოუჩით KIPS, ეხა ვართ დოზაში. და ეს არის Megaruxy, გამოიწერეთ ამისათვის, ჩემი ახლის გამოიწერეთ. ასე რომ ჩვენ შეფათაშორით ვართ ძმები. ვინც ეკამდე არის ცოდა, ვართ ძმები, ზმაო. Brother. და ასე რომ დაში შენიცი რა. Короче, გემშვიდობებით. გამოიწერეთ არხი. ასე რომ რავი, პირველი საათი ახლა ჩავიდეთ, ტაქსით წავიდეთ. სახლში. კაი, თუ მოგეწონათ ვიდეო, რა თქმა უნდა, დალაიკეთ. დაკომენტარეთ. No problem. დააკომენტარეთ. სიმღერას აზრი. ვიჩეს დავიდე ბილეთ და რაღაც. რაღაც ბილეთები იყო, ანუ სულ ყველაფერი არ დაგვიღია, მაგრამ რაღაც რაღაცები მოახერხეთ. ნუ, იმედია მოგეწონებათ ვიდეო. დაილოდეთ სიახლეებს, შემოგთავაზეთ მაგარ გეიმპლეებს, რა თქმა უნდა, გამოიწერეთ არხი. ასე რომ ნახვამდით და გემშვიდობებით რაბათი. ლიჟბი და ლაიკით და არჩენ დასჩვენებს. აბა თქვენი სიკარა, ესენი არიან შავლეგო და ფექა. კარგად იყავით. გემშვიდობებით.